2008 წლის 8 აგვისტო თარიღი, რომელიც საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ მძიმე დღეს შევიდა. 7 წლის შემდეგ პოლიტიკოსები მეზობელი ქვეყნის მიერ განხორციელებულ აგრესიას სხვადასხვა შეფასებას აძლევენ, თუმცა თანხმდებიან, რომ ეს იყო ტკივილი და ძალადობა პატარა ქვეყნის მიმართ, რომელიც დღესაც გრძელდება. დამნაშავის ძებნას აზრი არ აქვს, აცხადებს უმრავლესობის წევრი ლევან ბერძენიშვილი და ამასთანავე ამბობს, რომ უნდა მოინახოს გზები, რომლებიც რუსულ აგრესიას შეაჩერებენ. იგი თვლის, რომ 2008 წლის აგვისტოს ომში ნებით თუ უნებლიეთ ყველას თავისი წილი დანაშაული აქვს. საკუთარ თავზე, საკუთარ წარმატებებზე უკრიტიკო დამოკიდებულებას, რომელიც დაამკვიდრა მიხეილ სააკაშვილი, მასთან შედიოდნენ, ამბობდა, ცუდი არაფერი არ მითხრა თუ და ვერავინ ვერაფერს ვერ ეუბნებოდა, მოწყვიტა რეალობას და იგი წამოეგო რუსეთის ძალიან რთულ მრავალსვლიან კომბინაციას, რომელიც იყო პროვოკაცია და საქართველო ამ პროვოკაციას წამოეგო სამწუხაროდ. ყველა შემთხვევაში პროვოკატორი და ნაშავე და ასე შემდეგ არის რუსეთი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მას ლაპარაკი. ჩვენ არანაირი ომი არავისთან არ დაგვიწყია, ჩვენ ტერიტორიაზე მოქმედებდით ყველა კანონის დაცვით, მაგრამ პროვოკაციას მაინც წამოგეთ. შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ამ ომში ყველას თავისი დანაშაული აღმოაჩნდა. ზოგი განზლახ, ზოგი ნაკლებად. ოსებს თავისი, ქართველებს თავისი, რუსებს თავისი და რაც უფრო დიდი იყო ქვეყანა, რუსეთს და საქართველოს შემთხვევაში ვამბობ, დაახლო ოსეთი რო ქვეყანა არ არის, მე მგონი თვითონაც იციან, რაც უფრო დიდი იყო წარმონაქმნი, მით უფრო დიდი იყო დანაშაული. ამიტომ ყველაზე დიდი დანაშაული, რა თქმა უნდა, იქ ისრა რუსეთმა, სოფლიო მიგი ვერ აღკვეთა და ვერ დაინახა მისი ნამდვილი სახე, სანამ უკრაინას ყირიმი არ წაართვა. დღეს როცა ცალსახად აფიქსირებს ცივილიზებული სამყარო პოზიციას უკრაინის წინააღმდეგ რუსული სამხედრო აგრესიის გამო, აღარავის სოფლიოში აღარ აქვს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არის აგრესორი საქართველო-რუსეთის კონფლიქტში და ვინ არის მსხვერპლი გარდა საქართველოს მთავრობისა. ერთადერთი ვინმე, ვინც ამბობს, რომ საქართველოს ბრალია, ანუ მსხვერპლისა, საქართველო-რუსეთის ომი და არა რუსეთისა, ანუ აგრესორისა, ეს არის ივანიშვილის რეჟიმი. ფიქრობ, რუსეთმა თავისი აგრესიით ვერ მიაღწია მთავარ მიზანს, ეს იყო საქართველოს სახელმწიფოებრიობის მოსპობა. და ჩვენი ვალი დღეს არის არა დაპირისპირება, არა წარსულის ქექვა, არამედ ხალხის პრობლემებზე ზრუნვა და საქართველოს ინტერესების დაცვა. ეს იყო უმძიმესი, ასე ვთქვათ, თარიღი საქართველოს ისტორიაში და ასეთად დარჩება, იმიტომ რომ კიდევ უფრო გაძლიერდა, ასე ვთქვათ, რუსეთის აგრესია პერიოდში და დღეს მაშინ ოკუპირებული ტერიტორიები ისე ვერ ხვდება საქართველოს მიერ მათი კონტროლირება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ძიმე მემკვიდრეობა, რაც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აქვს და რომელთან ბრძოლა გვიწევს თითოეულ ჩვენგანს. მე იმედი მაქვს, რომ მსგავსი შემთხვევები არ განმეორდება და თითოეულ ჩვენგანის ვალია, რომ სათანადო წინააღმდეგ გაუწიოთ რუსეთს ამ თვალსაზრისით. იმ შოკიდან, იმ ტრაგედიის განცდიდან, რომელიც ჩვენ ყველას ჰქონდა იმ დღეებში, დღემდე საქართველო ყველა არც ერთი ოჯახი არ გამოსულა. ფიქრობ, განსაკუთრებულად სავალალოა ამდენი შესანიშნავი ახალგაზრდის დაკარგვა. რაც შეეხება ტერიტორიების დაკარგვას, მე მაინც გამოვთქვა ხაზგასმით იმეც, რომ ეს არ არის წესარი დროებითი მოვლენა და ადრე თუ გვიან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა იქნება აღდგენილი.